Campania შედგება სამი ეტაპისაგან. Პირველი ეტაპის ამოცანებია რომ მოხდეს უკანონო პატიმრების და ქონება ჩამორთებული პირების ერთიანი სიის გაკეთება მთელი საქართველოს მასშტაბით. Დადგინდეს მათ დაპატიმრების ნამდვილი მიზეზები რაში მდგომარეობდა. Დადგინდეს ქონების ჩამორთმევით რა ზიანი მიადგათ. Მესამე ეტაპის ამოცანა უკვესაც ეხება არსებულ ხელისუფლებაზე ზეწოლა, ხოლო მომავალ ხელისუფლების წინასწარი დათანხმება რომ ისინი გადასინჯავენ უკანონო პატიმრების საქმეებს და ისინი იზრუნებენ ჩამორთმეული ქონება ჩამორთმეული პირებისათვის მიყენებული ზიანის ანაზღაურებას.